განვლეთ მათ თუ რო ჩემგან ადამიანის სულიერი ენერგიის წყარო სიკეთეა ცხოვრებისეული კანონები ეკლესიური ქადაგებანი ამ ყველაფრიდან ისმის ხმა რომ მოყვას მათ თავი და აღწიოს სულისთვის მომაკვდინებელ მიდრეკილებებს შავს რომ მათ თურად გამიღიმა მაშინ იმაზე მაინც შევთანხმდეთ რომ არაფერი აკეთო ადვილი გასაგები უნდა იყოს ის ცნება რომელიც გვეუბნება თუ არაფერს აკეთებ შეცდომებისაგანაც დაზღვეული ხარო გახიზიანებულმა უპასუხე მოქმედონი მკვდრები არიან ადამიანი ნაბიჯებისათვის ბოდი სამქვეყნად მოქმედებისა და მოთმინებისათვის ნაცარქექია უბა ბუნებრივი გზაა მხოლოდ იმისთვის რომ იარსებო სიყვარულით უნდა ქმნიდე და საზღაურს არ დაელოდო აი ეს არის სიცოცხლე ცოდვა უქმედ მოყიალე სულის კარებთანაა ჩასაფრებული ამ დროს ეუფლება ადამიანს მიუსაფრობის განცდა უმოქმედობა გაკარგვინებს საკუთარ თავს და მერე უკვე ამ ცხოვრებაში ვერაფერს აღწევ მაშინ უნდა ამიხსნა რატომ მოდიოდი ჩემთან დაკარგული თავის საპოვნელად შაუსანი აშკარად მიწვევდა მე შეთანხმებას ვურ განმარტოება და საკუთარ თავში ჩაღრმება მსურდა ყველაფერის პასუხი ისევ ჩემში უნდა მეპოვა შაუსან მახმასა უწია მარტოობა ეს მე ვარ დიახ შენ ჩემთან მოდიოდი ჩემგან სადე ამ უხსნელი მიწიერი გამოცანების ახსნა მე კი უკვე გითხარი როგორ უნდა შეეჭიდო ყოველდღიურობას როგორ უნდა განთავისუფლდე ცხოვრებისეული ბორკინებისაგან მხოლოდ ის არის მართალი გზა კაცმა რომ თქვას ადამიანის ნაბიჯები არსად არ გრძელდება ისინი ერთმანეთში იხლართება და ობობას ქსელივით აბუდულია და აბუდულია ეგ იმიტომ რომ ისიც თქვენი ცხოვრების მსგავსია თქვენს მერაა მოქსოვილი ხლართები სადაც ბოლოს და ბოლოს თავადაც ებმებით ხოლმე მერე იმ ქსელიდან არც იცით ვის მოუხმოთ საშველად გრძნობდი შაუსანი ბოლომდე მცდიდა შენ გონია ახალი ენერგიით აღსავსე ბრუნდები და ცხოვრებას უფრო მეტი შემართებით გააგრძელე გახსოვდეს რაც უფრო მეტად გაირჩევი მით უფრო მეტ შეცდომას დაუშვებ მით მეტად ჩაიხლართები შენს ქმედებებში ეცადე შენს მიერ მოქსოვილ აბლაბუდაში არაფერ მარ დაკაბნიოს ყველაფერს მარტივად შეხედე ერიდე გართულებებსა და საკუთარ სულის სიღრმეში ამოუჩხრეკას ადამიანს არ შეუძლია ამოხსნას სამყაროს საიდუმლოებანი ნუ დაიმძიმებ ნუ გაირთულებ ცხოვრებას სიცოცხლე ისედაც ხანმოკლეა წარმავლობა ამ უცნობი კადრია და იგი არავის უმხელს თავის საიდუმლოს ის რითაც შაუსანმა ჩემთან საუბარი დაასრულა თითქოს ბუნდოვნად ჩამესმოდა სანამ თუ მოკლავდეს შენ უნდა მოკლა იგი არადა ძალიან ბევრი გყავს ჩვენებურად მოასროვნენი რომლების მოსაკლავად იმედებენ თითოეულ დღეს ისინი სულაც არ გრძნობენ მოწყენილობას არც სამყაროში ჩაკარგულად თვლიან საკუთარ თავს ისინი არ ამოდიან წვერვალზე რათა ზემოდან გადმოხედონ ცხოვრებას არც განმარტოებას მიელთვიან რაც ფიქრებით თავის დამძიმება და სხვა არაფერი მათთვის ყველაფერი ახსნილია აუხსნელად ისინი ხედავენ და იმეორებენ აკვირდებიან და ბაძავენ მათიციან ისი მგზავსნიც უნდა იყვნენ და ამიტომ არ ეძებენ სირთულებს აკეთებენ იმას რაც იათვილებათ აი ეგ არის კაცთა ბედნიერება ახალს ვერაფერს მოიგონებ უცებ თითქოს განათდა და ამ სიცხადეში შავად დავინახე ჩემს წინაშე მოკუნტული ეშმა კალმეთ მაცდურო ჩემგან გამეორებას მიბაძვას სიზარმაცესა და ხორციელ ტკბობას სწავლა არ სჭირდება შენ ბნელედის მოციქულს არ გესმის კასთა ცხოვრება შენ არავინ გიყვარს და არც კი იცი რა არის სიყვარული სიყვარულის მოციქულო შენ ადამიანის სულს ემართლები და ემტერები მე თუ ჩემს სამყოფელში სული დამეღალა ეგ მხოლოდ იმიტომ რომ ალბათ სადღაც სიყვარული დამაკარდა შენ არც ერთი სიტყვის არ მჯერა ადამიანებს ორმხრივით სიყვარული ასაზრდებს მაგრამ სამხრივსაც არ უარყოფენ ისინი თვლიან რომ თავარია გიყვარდეს ასე ცხოვრობენ სიკეთის მთესბრუნნი შენ ვერასოდეს გაიგებ ჩემ წუხილის მიზეზს გეტყვი მაინც ჩემი წუხილის მიზეზი სიყვარულია არც მაინტერესებდა უკვე მოსაუბრე მისმენდა თუ არა წუხარ იმიტომ რომ ქვეყანაზე მომლავდნენ გულგრილი ადამიანები კივა იმიტომ რომ მოყვას დააკლდა მოყვას სიყვარული მედარდება იმიტომ რომ სათლებს ანთებენ და არსად უარყოფენ და კვლავაც უარყოფილს ჩადიან
შენ ეს ყველაფერი გიხარია და ადამიანის ისეთ ცოდვისკენ უბიცხებ, მაგრამ გეტყვი, რომ შენს გამარჯვებაში ყოველთვის დამარცხებული ხარ. ჩამესმოდა ჩემივე გამარჯვებული ხმა. დიახ, მე ახალი ენერგიით ახსნი ბრუნდები ქალაქში, ჩემს ახლობლებთან, ჩემს მეგობრებთან და შენი ბნელი თვალებითაც იხილავ, რომ მე მოწყენილობაზე გავიმარჯვე. მარტოობის შიში დავძლიე, თავიდან ვიწამე ის, რაც წამდა. ვიპოვე და ბრუნდები. ძნელია დაბლადაშვება, თურმე მეტი სიფრთხილეა საჭირო, ვიდრე აღმასვლისას. ჩავდივარ და ისეთი გრძნობა მეუფლება, თითქოს სადღაც სხვა განზომილებაში მოვხვდი. სხვაგვარად შევხედე ქვეყნიერებას და სიცარიელე, რომელსაც გრძნობდი ახალი სურვილებითა და ძალებით აივსო. მიწაზე დავეშვი თუ არა, ისევ ამეკვია და ისნაცნობი მელოდია. ისევ ახმაურდა ჩემში მუსიკოსი, მხატვარი და პოეტი. ისევ რამდენიმე ნაწილად გაიყო სული ჩემი. სული მთლიანია, სული არასოდეს იყოფა. სურვილები და ვნებები მისი გამყოფი, ეს გაყოფა კი მოჩვენებითია. კარნახობ შინაგანი ხმა და მეც არ ვიცი საიდან ჩამესმის ეს შეგრძნება. უკან ბრუნდები ნაცნობი ბილიკით, რადგანაც იგი უკვე გათელილია. აქ ჩემამდე უვლიათ ადამიანებს. ჩემსავით გამოქცევიან ადამიანებით გადაღლილ სოფლებს და ქალაქებს და ჩემსავით უძებნიათ საკუთარი თავი ტყის სიმღუდროვესა და სიმარტოვეში. ახლა უკან ბრუნდები და საკუთარ თავს ვეკითხები. რა ჰპოვე ამ გზაზე? რა მოქცა ტყის სიჩუმემ, მწვერვალის სიმაღლემ, ზემოდან დანახულმა სივრცემ? რა დაინახე ახალი და რა იგრძენი? თითქოს მარტივი კითხვებია, მაგრამ თუ პასუხს ვერ პოულობ, თუ ახსნაც გიჭირს, არ უნდა იყოს მარტივი. თუ გიყვარს შეცოდება საპატიები, უპოვარ შეეწევი, დარდომილს ხელს გაუმართავ, მოწყალება სიყვარულისაგან მოდის. მე ახლა ბრუნდები ქალაქში, სადაც მოწყალება, პატიება, მეგობრობა და სხვადასხვაგვარად ესმით. არა და აქ ყველაფერს ერთი შინაარსი და თვისება აქვს. რა აწვალებს ადამიანის სულს? მას ტანჯავს უწმობა, რომლისაგან უიმედობა მოედინება. თურწმენა შეგერყა, ყველაფერს მიიღებ, სიკეთის გარდა. მგლებივით შემოგესევია მტანჯველი ფიქრები და ვეღარ მოიგერიებ მას. სადაც ადამიანებს დაუკარგავთ რწმენა, იქ არც ნდობა, არც მეგობრობა და არც სიყვარულია. მაგრამ არის საქმიანი დამოკიდებულებები. ასეთი ურთიერთობები მყიფია და ადვილად იმსხვრევა. თუ არ ჭირდები, ზურგს შეგაქცევენ. მაინც რად მოვდიოდი ტყეში, ან რა დავდიოდი მწვერვალზე? გამოცანების ამოხსნა მარტივია. ჩვენი სულის გაღატაკებისა და წუთისობლის ამაობაში ჩაკარვის მიზეზი მხოლოდ და მხოლოდ სიყვარულის ნაკლებობაა. შევიყვაროთ ერთმანეთი და უყალოდ გაქრება სამყაროში ჩაკარულ ადამიანთა სევდა. მე ვბრუნდები ჩემიდან ჩემამდე, შენიდან შენამდე. გზის გაცნობიერებაში ეშმამაც კი წამაშველა ხელი და წვერვალიდან დაშვებისას სიმაღლე გადარჩენილი ისევ ვბრუნდები საკუთარ თავს. ადამიანი არა ერთი დღის ბინადარი და უნდა ჟღერდეს სულის ვიოლინო, რომ სიმშვიდე პატარ-პატარა ღმერთების საუფროში ეცებო. ლუარა ჯანტურია. ვიპოვე და მე ვბრუნდები ჩემიდან ჩემამდე, შენიდან შენამდე. გზის გაცნობიერებაში ეშმამაც კი წამაშველა ხელი და მწვერვალიდან დაშვებისას სიმაღლე გადარჩენილი ისევ ვბრუნდები საკუთარ თავს. ადამიანი არა ერთი დღის ბინადარი და უსრულებლად ჟღერდეს სულის ვიოლინო, რომ სიყვარული და ბედნიერება ვპოვოთ პატარ-პატარა ღმერთების საუფლოში. ლუარ ჯანტური.